მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დავიწყებ იმით, რომ ის რაც ნოდარ მელაძის შაბათის ანონსში ვნახეთ, პირველი რომ შისს დაადასტურა ამის ნამდვილობა, ეს ძალიან სერიოზული რამ არის. მეორე რომ ჩვენ ვიცით, რომ 4 წლის განმავლობაში არავითარი რეაგირება არ ყოფილა, როგორც ჩანს, თვითონ შისს ამბობს, რომ 4 წლის თავზე მოხდა ამ ადამიანების პასუხისგებაში მიცემა, ანუ 4 წლის განმავლობაში ძალიან მარტივად რამდენიმე მანიაკი იყო ჯერ კიდევ აღჭურვილი იმ მანდატით, რომ ადამიანები გაეჩერებინათ, გაეჩხრიკათ, დაეკითხათ, შეიძლება ეცემათ, ანუ 4 წელი თქვენი შვილები, თქვენ თვითონ, ჩვენი მშობლები, ჩვენი ახლობლები 4 წელი მინიმუმ აი ასეთი სამი რაღაცა სადისტის პირობებში ვიყავით, ხო? მათ ჰქონდათ ჩვეულებრივი პოლიციის ნიშანი და ყველა ის უფლებამოსილება, რაც გააჩნია პოლიციას. ახლა შეიძლება რომ ეს ადეკვატური იყოს? ჯერ მარტო ამ სამზე რომ ვთქვათ, აი შეიძლება რომ ეს ადეკვატური იყოს, რომ 4 წლის განმავლობაში სამი ასეთი ადამიანი ქუჩებში დადის და აქვს ყველა ის პოლიციური უფლებამოსილება, რაც აქვს ხოლმე სამართალდამცავს. ეს ერთი. მეორე, ვინმე უფრო მაღალ დონეზე იქნა პასუხისგებაში მიცემული? ეს სამი სადისტი და ის რაც გორში ვნახეთ, აი ეს სისტემურობა შეიძლება გადაიფაროს იმით, რომ ცალკეული პირები იქნება პასუხისგებაში ქვედა დონეზე მიცემული? მათ ზევით ვინც იდგა, ვინც დაუშვა, რომ აი ესეთი პირები ყოფილიყვნენ პოლიციის სისტემაში, ვინც დაუშვა, რომ სისტემურად ასეთი იყოს სისტემა, ამ პირებზე რამე არ უნდა გავიგოთ? ანუ არანაირი პასუხისმგებლობა არ უნდა დადგეს? არანაირი ხელისუფლების პასუხი ხოლმე ასეთ დროს არის, რომ ეს ერთეული შემთხვევაა, ხელმძღვანელი პირების პასუხისმგებლობა, მაგალითად გორის შემთხვევაზე პრემიერის პასუხი მახსოვს, რომ როცა სისტემატურად ხდება ასეთი შემთხვევები, მაშინ შეიძლება ხელმძღვანელ პირებზე ვისაუბროთ. აი ეს შემთხვევა რატომ არის განსხვავებული? ფაქტია, რომ სისტემატურად ხდება. გორში მოხდა, ეხლა ვნახეთ, რომ უკვე იყო მომხდარი 2022 წელს და ისევ და ისევ 4 წელი არ დასაჯეს, ამაზეც მოვუწევთ პასუხის გაცემა, 4 წელი სად იყვნენ? 4 წელი, აი 4 წლის თავზე რატომ გაიგეს? და მეორე, ეხლა პოლიტიკურ პრიზმაში შევხედოთ, ხო? აქამდე უფრო სამართლებრივ პასუხისმგებლობას ვუყურებთ, ხო, ვთქვათ. კობახიძე რო გამოდის და ამბობს, რომ და ეხლა ვნახე მე იქ სხვადასხვა მათი პატია და გამправებელი რაღაცა თუთიყუშის სპიკერის განცხადებები, რომ აი კობახიძე და ძალოვანთა ამჟამინდელი გუნდი რო ყოფილიყო აქამდე ჩართული, ეს არ მოხდებოდა, აღიკვეცებოდა და აი როგორც კი კობახიძე მოვიდა, ჯერ ერთი კობახიძე არ მოსულა 2026 წლის თებერვალში, შეგახსენებთ, ხო, ბევრად უფრო ადრე მოვიდა, მაგრამ მოვიდა საიდან, რაღაც ციდან ჩამოვარდა? უმრავლესობის სპიკერი მე ვიყავი? პარლამენტის სპიკერი, უმრავლესობის ლიდერი მავადეთ მე ვიყავი? პარლამენტის სპიკერი მე ვიყავი? კობახიძე არ იყო ამ გუნდის ერთ-ერთი მთავარი სახე, პარტიის თავმჯდომარე არ იყო? სამი უდიდესი პოზიცია ეპყრა ხელთ, სამი უდიდესი ძალიან დიდი პოლიტიკური გავლენის მანდატი ქართული ოცნების წიაღში. ვიღაცა იფიქრებს, აი გვერდიდან რომ მოусმინოს, რომ ეს სპეტაკი და წმინდა კობახიძე უცებ გამოჯდა 2026 წლის თებერვალში და დაამყარა სამართლიანობა და არაფერი არ ჩაუდენია. პირიქით პირდაპირ უნდა ითქვას ეს კობახიძე იყო პარლამენტის ლიდერი ორ ამპლუაში, ხო? უმრავლესობის ლიდერი და სპიკერი. ვის ევალება აღმასრულებელი ხელისუფლების კონტროლი? პარლამენტს. ვის ევალება? კობახიძესაც და ბიძინა ივანიშვილმა აარჩია ის პრემიერიც, ვინც მაშინ იყო რასაკვირველია? ქართული ოცნებიდან. რასაკვირველია? ეს არის სხვა ხელისუფლება არ ყოფილა უბრალოდ. ხო, ეს კიდევ უფრო მთავარი და ქოლგა შეფასება, ხო, ვთქვათ, რომ ყველანი ესენი რა თქმა უნდა ემსახურებიან ერთ კაცს, არათუ ერთ პარტიას ან ერთ მიზანს, მაგრამ ნახეთ საკანონმდებლო დონეზე შევხედოთ, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი და პარლამენტის სპიკერი, რომ ამბობს, რომ კორუფცია ხდებოდა ქვეყანაში და მან არ იცოდა, ეს ნიშნავს ის ამბობს, რომ არის იდიოტი, მაპატიეთ. იმიტომ რომ პარლამენტის ვალდებულებაა აღმასრულებელი შტო გააკონტროლოს, ხო? ასე წერია. პარლამენტი ამისთვის გამოიგონა საერთოდ კაცობრიობამ, რომ აღმასრულებელი, ვინც უშუალო ძალის მიერ, როგორ ვთქვათ, ძალაუფლებრივ ამბავს აღასრულებს, ის გააკონტროლოს. და შენ რო ხარ უმრავლესობის ლიდერი და მერე სპიკერი, აღარ ვახსენებ პარტიის თავმჯდომარეს, ის კორუფცია შენს ანგარიშზეა, ეს ძალადობა შენს ანგარიშზეა და ეხლა რო გამოდიხარ და აქ ანგელოზს თამაშობ, ვითომ არაფერი არ იცოდი, სულ მინიმუმ ამბობ, რომ ვერაფერს ვერ აკონტროლებდი. და თუ ვერაფერს ვერ აკონტროლებდი, თუ გავრილოვის ღამე და მის გამო მოხდა გვახსოვს ძალიან კარგად, ხო, ბაქოში რო წაბრძანდა და არ გადადგა იქიდან, სანამ თვალები არ დათხარეს ხალხს, ხო? არ გადადგა, რო გადამდგარიყო ის აქცია შეიძლება აღარ წარმართულიყო იმ ფორმით, რომლითაც წაიმართა. გრიგოლ, ერთი კითხვა არაფერი ამ კაცის პასუხისმგებლობა როგორ არ არის, რაც მოხდა მისი მაღალი ლიდერობის დროს. მაგრამ საერთოდ რას აჩვენებს ხელისუფლების მიდგომაზე, თუ მის პოლიტიკაზე, თუ მის კონტროლზე სასამართლო სისტემაში? იმიტომ რომ ერთია კითხვა, რატომ იღებენ პოლიციელები ამ კადრებს და ვის აჩვენებენ ან რისთვის და ვისთვის სჭირდებათ და მეორეა რატომ ძალადობენ, რომ ჩვენებები მიიღონ. ანუ ჩანს რომ საქმეებში ჩვენებები, რომლითაც მართლდება. პროკურატურა თუ კმაყოფილდება პროკურატურის მოთხოვნა, სავარაუდოდ ჩვენებების ნაწილი ასეა მოპოვებული. აი რატომ სჭირდებათ მათ ეს? მათ ეს სჭირდებათ იმიტომ, რომ ეს არის რეჟიმი და არა ხელისუფლება, იმიტომ რომ რეჟიმებს უწევთ არა დემოკრატიული, არა უფლებრივი გზებით სიარული. რეჟიმის ხელწერა არის, რომ ასეთი მართლმსაჯულება ქონდეს, ანუ არ ქონდეს მართლმსაჯულება, ქონდეს ისეთი რამ, რაც უბრალოდ ემსახურება პოლიტიკურ ინსტრუმენტალიზაციას მართლმსაჯულების, იმიტომ რომ მართლმსაჯულება რას ნიშნავს? მართალი მსაჯულება, ხო? რეჟიმი არ არის მართალი არასოდეს საკუთარ ერთან. რეჟიმი არის ყოველთვის თავს მოხვეული ფენომენი, როგორც პოლიტიკურად, ასევე შემდგომში სამართლებრივად, ხო? მართლმსაჯულების კუთხით, იმიტომ რომ რეჟიმის ბუნებაში არის იძალადოს. და აი აქაც ვხედავთ ამას სწორედ, რომ სისტემურობა დანაშაულის, ადამიანთან მოპყრობის, ესე იგი არასწორი სისტემურობა არის ადგილზე და რა სჭირდება ამ სააკაშვილს რაზედაც ვერ დავებოდით და რის გამოც 2012 წელს ამხელა ამბავი მოხდა და თან რა მოხდა? ვერ გავიგე, თუ იგივე უნდა დარჩენილიყო, რუსი მაინც არ იყო სააკაშვილი. რუსი არ იყო სააკაშვილი. სააკაშვილს არ შეუცვლია და ყველა მიცის ჩემ პოზიცია სააკაშვილზე. რა კრიტიკული ვიყავი და ვარ მისი მართლობის წლებზე და არასდროს არ მომერიდება დავარქვა შავით თეთრზე სახელი იმ რეჟიმს, დიახ, რაც მიშა სააკაშვილს ჰქონდა, რომ მან შექმნა კლანი და ასე შემდეგ, რის ფასას თვითონაც ეხლა იწვრინენ სამწუხაროდ. და მე ვფიქრობ, მას ეს კარგად უნდა ესმოდეს. მაგრამ დიდი ბოდიში, სააკაშვილს რა ვიცი, ეკონომიკური პოლიტიკა, საგარეო პოლიტიკა, ქვეყნის რუკაზე დასმა ძალიან ბევრი მიღწევა აქვს, რაც ასევე ვიტყვი და რუსი არ იყო, რაც ჩემთვის მთავარია. და თუ იგივე უნდა დარჩენილიყო და ვიღაცა პოლიციელმა უნდა აიღოს და ვიღაცას ურტყას უმოწყალო სახეში, არ ვიცი, ეს ქოცები რას ერჩოდეს, მე ვიცი რას ვერჩოდი, რაზე ვაკრიტიკებდი, ხო? ძალიან კონკრეტულად, აი ქოცები ვინც არიან დღეს და რომ ამტკიცებ, რომ ვითომ სააკაშვილი არ უნდოდათ და იგივე და უარესი მივიღეთ ბევრად, მათ შორის უფლებრივი ვითარების კუთხით, ხო? იმიტომ რომ ესეთი კანონებიც არ მიუღია სააკაშვილს. არ მიუღია ესეთი კანონები, ხო? აი ესეთი დრაკონული კანონები არც შევარდნაძეს, არც სააკაშვილს. რა სჭირდება სისტემას გაჯანსაღებისთვის, გრიგოლ, ეს კითხვა მაქვს, იმიტომ რომ ხელისუფლებისგან, რომელსაც რუსს ეძახით, ნაკლები მოლოდინი არსებობს, რომ რეაგირება ექნება, რომ არაფერი ვთქვათ პრევენციაზე ამ ასეთი დანაშაულისა რა არის საჭირო თქვენი აზრით, რომ პოლიციელები აღარ ძალადობდნენ მოქალაქეებზე იმისთვის, რომ სასურველი ჩვენებები მიიღონ, აღარ გადაიღონ და მოქალაქეები მათი უფლებები იყოს დაცული. სახალხო დამცველიც წერს, რომ დაკავების შემდეგ ხდება, ან დაკავების მანქანებში ხდება ძალადობა ადამიანებზე, ანუ მათზე ზეწოლა ხდება, რომ ჩვენებები იყოს მათთვის სასარგებლო. დიახ, პირველი და უმთავრესი ეს არის რეჟიმის შეცვლა. იმიტომ რომ ამ რეჟიმის პირობებში ვერ მივიღებთ ვერანაირ უკეთესობას, ვერც მათ შორის უკეთესი საპოლიციო ინსტიტუტის სახით, იმიტომ რომ ეს რეჟიმი არის თვითონ კრიმინალური რეჟიმი. ის არის თავისი, რა ვიცი, ოდითგანვე შერწყმული კრიმინალურ მენტალობასთან და კრიმინალურ ავტორიტეტებთან. ასეთი რეჟიმის პირობებში არავითარი რეფორმა მით უმეტეს ამ მიმართულებით ძალოვანების კუთხით, რა თქმა უნდა, არ იქნება. მეორე არის ამ ხალხისთვის სწორი პოლიტიკური გეზის მიცემა, ხო? ჩვენ ამას გვქონდა სხვათა შორის ძალიან კარგი პრეზენტაცია პოლიციის დღეს, 31 მაისს, სადაც ჩვენმა კოლეგებმა, შესაბამისი კომპეტენციის მატარებელმა ადამიანებმა წარადგინეს პოლიციის რეფორმის ხედვა. ჩვენ გვჭირდება პოლიციის ძალიან ფუნდამენტურად გარდაქმნა, რა თქმა უნდა. კი ბატონო. რეფორმა და განათლება. იმიტომ აი ესეთი ცხოველები, რაც ჩვენ ვნახეთ გორში, რაც ეხლა ვნახეთ ნოდარ მელაძის შაბათის ანონსში, ესეთი ცხოველების ადგილი არის ციხეში და არა პოლიციაში. პოლიციაში ჭირდება ფუნდამენტური რეფორმა, ადეკვატური სოციალური შემეცნება, ადეკვატური პოლიციური განათლება და საერთოდ ადეკვატური პოლიტიკური სარჩული. როგორც კი გვეყოლება ნორმალური ხელისუფლება, ასეთი პოლიციების ადგილი არ იქნება პოლიციაში და ვინც კარგია, მათი შრომაც დაფასებული იქნება, მათი ბედნიერების დონეც მეტი იქნება და მათი შინაგანი, როგორც ვთქვათ, ჟინიც რომ ემსახურონ ამ ქვეყანას, იქნება კარგი.